Άρμο καλά. Αντάνταν. Οχοχο! Στίκι στίκι! Τα ουσιαστικά τους ρούνεμπι κάνει ίντερνετ, εσύ αρι ρούνεμπι! Έχλα κοίτα... Τάμασ! Ρόκο ρε χαρτς, μάω! Εσέ εκεί σέν του έχλα μου βίντεο σου χουρέπ, σέν κάκι μάρτς λάιμι τώρα σέν να χάω κβέλαζε αμαγέλου εμπέλ Twitch's gameplays. ჩვენი სტრიმის სპონსორები არიან Supporti Trashy ანუ იგივე Giga Mama თმავალი და Niati Nika Noekeini. ეგარი. Kilia. Ა! Oye, venga. Egariso. Why minion? Mara vera to avi ke Oh GG Swagari Nice Opa Trash mechanic ari chartuli GG boy Ukule ka thoweri alash Kagada. Mekona. Mekona. Opa! Rato. Იმისთვის რომ კაი რაღაცა გავაკეთოთ, ამის ჭირდება 6 level-ი. Bap, ესეც 6 level-ი. Იო 6 level-ი მან ხო არ გეს, მე თავი. არხა ლამერი. ორო. I'm going in. Opa! What? Ხორ ხატო, ბიჭო. აუ რო ვიდი, მოთქვა ეგეთი მუსიკა იყოს. Чинели კი არა ვარ, ბაღაკები უჭამ. ოპა! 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 აი ხა უყურე ჯინს რა უკნა. შენ არ დაიწყო ხო? აი სო, მორჩა, ეხა უყურე, აი ეხა მართლა უყურე რა უკნა. მოდი რა. ნახე. აი ნახე. აი მე არ
მოკლედ ორი ყველაზე საზღარია ითი მიდას ფუჩზე იწყო გვაქვს მეგობრებო არც ერთ შემთხვევაში რა რუინეთ კინგი ბიჭო რა დავასლოო და სიცოცხლე ამოწოვო არა ის კიდე აი მემს დაიწრევს და ოპა ოპა სტიკი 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 ოპა ეს არის კვადრატები მამაც მაველო წამოდი პირველი არის გრანი უკნიდან უკნიდან ultima katsamshi da nakhot rats mindo ulti kharchi mokda 1 es 2 mara ra ushobs opa opa va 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 gam gati yokidan შეიძლება ახლა ამ რეტმაც მოვაკვენდა კიდე. აუ, ვარა. ოპა, პა, პა, პა. დაბლ კილი. რატო არა ვარ უფრო სტრაფი? რატო დარბის ეს სტრაფად? აი აქ უჭველი გამოვა ვიღაცა. ზუსტად, ზუსტად იცი. Three hours later. Six months later. Come on, what's more? Two thousand years later. აი რა ვინარ გამოდის და მიცე წავიდით ისე სტიკი სტიკი არა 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 ა ვოც ეგარი როგორ უნდა იყო ბარონი? What? არც კი გაბედო ლი ვაიმე Сейчас хлеб, что-то. А.
ესეც ყველაზე საზღარი ბილდი. მართალი არ ვარ სნაფი. მაგრამ დესდენსი ბლაზირსტი. ჰურიკენი, რეიჯ ბლეიდი, ინფინიტი და სტატიკი. სტატიკი არა და ის რო გრაფიტ კენონ ხო არ გადავა. Opa! I'm a sick fuck, I like a quick fuck. I'm a sick fuck, I like a quick fuck. I'm a sick fuck, I like a quick fuck. I'm a sick fuck, I like a quick fuck. I'm a sick fuck, I like a quick fuck.